ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში ჩამოგრეული ტაძრის მშენებლობა ნებართვის გარეშე მიმდინარეობდა. გარემოებაზე საუბრობენ როგორც მუნიციპალიტეტის გამგეობაში, ასევე საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის ცენტრში. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი ფაქტის გამოძიება უკვე დაიწყო. უბედურ შემთხვევას დღესვე პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა, მან გარდაცვლილთა ოჯახებს მიუსამძიმრა. ინციდენტის მეორე დღე ლანა ძაძამიას რეპორტაჟში. ეკლესიის ჩამონგრევის შედეგად დაშავებული ორი ახალგაზრდას მდგომარეობა, რომლებიც ბათუმის რეფერალურ საავადმყოფოში არიან მოთავსებული, სტაბილურია. ორივე პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, მათ გუშინ ჩაუტარდათ ღრმა სამედიცინო გამოკვლევები, მათ შორის მაღალტექნოლოგიური კვლევები, ჩვენი კლინიკის წამყვანი სპეციალისტების კონსულტაცია მიმდინარეობს შესაბამისი მკურნალობა და ორივე იმყოფება ინტენსიური სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ. ეკლესიის ჩამონგრევას ორი ახალგაზრდა სიცოცხლე ემსხვერპლა. ჩამონგრევის ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება დაწყებულია. გამოძიების პარალელურად ტრაგედიის გამომწვევ მიზეზებზე საუბრობენ ადგილობრივები. ახალსოფელში ტრაგედიის ერთ-ერთ მიზეზად მშენებლობის უხარისხოდ წარმართვა და პროექტის გაუთვალისწინებლობა სახელდება. ადგილობრივების თქმით, მშენებლობა დაახლოებით 3 წლის წინ მათივე მოთხოვნით დაიწყო. ჩამოგრევის ვერსიაც მშენებლობის ხარისხი რა, პირველ რიგში ეს იყო. უხარისხოთ იყო ნაშენები. და არ იყო გათვალისწინებული პროექტი, რო ვთქვა. ადრე იყო კლუბი ფუნქციონირებდა ერთი პერიოდი, მერე ბავშვთა ბაღი იყო. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში დღეს დაადასტურეს, რომ მშენებლობის ნებართვა არ არსებობდა. მიწა კი საპატრიარქოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ 2010 წელს გადასცა. მიწა სახელმწიფოს მიერა გადაცემული საპატრიარქოდან. ნებართვა ქონდათ თუ არა გამგეობისგან? მშენებლობის ნებართვა იყო გაცემული. მშენებლობის ნებართვა არ არსებობდა. ზეპირი შეთანხმების მოხდა მშენებლობა. ასე გამოწვევ მიმდინარეობს სამსახურებრივი მოკვლევა ჩვენთან მუნიციპალიტეტში, ასევე პარალელურად გამოძიება და გამოძიების შედეგებს დაველოდოთ. ეკლესიის ჩამონგრევის ფაქტს გამოხმაურება მოყვა სასულიერო პირების მხრიდანაც. მამა ანდრია ეკლესიის ჩამონგრევასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობას მამა მარკოს ბექაიას აკისრებს, რომელიც მშენებლობას ხელმძღვანელობდა. მისივე თქმით, იქ ბავშვები ანაზღაურების გარეშე საკუთარი სურვილით მუშაობდნენ. მშენებლობა მოსახლეობის მოთხოვნით წინა ხელისუფლების პერიოდში გაცემული სიტყვიერი შეთანხმების საფუძველზე მიმდინარეობდა. არსებობდა თუ არა პროექტი, სასულიერო პირი აცხადებს, რომ ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. სიტყვიერი შეთანხმება იყო თავის დროზე ჯერ კიდევ წინა ხელისუფლებასთან ამ მშენებლობასთან დაკავშირებით. თითქმის მართალი ბრძანდებით, რომ ყველა მშენებლობაზე არის სიტყვიერი მშენებლობა მოცემული. ყველა მშენებლობას ყავს მისი ზედამხედველი, ყავს მისი პასუხისმგებელი პირი. ამ შემთხვევაში აქ მამა მარკოზი იყო პასუხისმგებელი, რომელიც თავისთავად პასუხისმგებლობას არ გაურბის. უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მარჩილ ხაბაძის თქმით, აჭარის მთავრობა დაშავებულთა და გარდაცვლილთა ოჯახებს ფინანსურად დაეხმარება. მშენებლობის ნებართვისა და უბედური შემთხვევის გამომწვევი მიზეზების შესახებ არჩილ ხაბაძეს მშენებლობის დასრულებამდე საუბარი უჭირს. მკურნალობის ხარჯებს იმ ორი დაშავებულის აიღებს ძალიანად სახელმწიფო, ასევე ძალიან რთულად მესახება ამის თქმა, მაგრამ მინდა უთხრა, რომ ოჯახებს იმ ხარჯებს, რაც იქნება გარდაცვლილებთან დაკავშირებით, სახელმწიფო თავიდან ბოლომდე აიღებს. საპატრიარქოს ხუროთმოძღვრების ხელოვნებისა და რესტავრაციის ცენტრში აცხადებენ, რომ ახალსოფელში ეკლესიის მშენებლობის ნებართვა გაცემული არ იყო და მშენებლობა თვითნებურად ხორციელდებოდა.